საღამო 7:30-ად დღეს ორშაბათია და ტრადიციულად რუსთავი ორის ღამის ეთერშია გადაცემა სპორტაიმი, რომელსაც წარმოგიდგენ თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტი. დღეს ვისაუბრებთ ცურვის შესახებ, ემზადებით 2015 წლის თამაშებისათვის. Да, ну, გარკვეული амбициები, რა თქმა უნდა, ახაც გვექნება მედლების მოპოვებისა. თუმცა თავარია თვითონ პროცესი, როგორ მიმდინარეობს. თავდაპირველად ნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი და შემდეგ უკვე წარმოგიდგენთ სტუმრებს, რომლებიც ჩვენთან სტუდიაში არიან. ვაკისაცურავო აუში 2 დღის მანძილზე მიმდინარეობდა საქართველოს ღია პირველობა ცურვაში. ტურნირში, რომელიც საქართველოს საწყლოსნო სახეობათა ფედერაციისა და ქალაქ თბილისის მერიის ინიციატივით ჩატარდა, ქვეყნის პრაქტიკულად ყველა რეგიონის სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა. ბათუმის, ჭიათურისა და საჩხერის მოცურავეთა გუნდების გარდა საერთაშორისო გათამაშებაში აზერბაიჯანის კერძოდ ბაქო სპორტსკოლა მიასპარეზა. ტურნირი მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც მოგვეხსენება 2015 წელს ჩვენ გვაქვს თბილისში ახალგაზრდული ოლიმპიური ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი, კერძოდ აი შეჯიბრი გამპირობებული აი ამ ფესტივალისტვის, სადაც შეირჩევიან ძლიერი ბავშვები, ჩამოყალიბდება ნაკრები, 16 კაციანი ნაკრები, რომლებიც ამოახლოეს მაისის თვეში მიემგზავრებიან ბელარუსიაში. ზუსტად აი შეჯიბრი მოიცავს იმას, რომ შედგეს ახალი რეიტინგი, ჩამოყალიბდეს ეს ნაკრები, რომლებიც ბელარუსიაში ჩვენი სახელით იასპარესებენ. Очень классный турнир. ტურნირი მაღალ დონეზეა ორგანიზებული. აუზი, მსაჯები, აბსოლუტურად ყველაფერი გვაკმაყოფილებს. მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ტურნირების ჩატარება. მოზარდების სათანადო გამოცდილებას იღებენ, რაც დარწმუნებული ვარ მომავალ ოლიმპიურ ფესტივალზე გამოადგებად. გარდა ამისა, მწვრთნელებს გვეძლევა საშუალება სელექცია ვაწარმოოთ და თბილისი 2015-ისთვის საუკეთესოები შევარჩიოთ. საქართველოს ღია პირველობაზე მონაწილეობა 99-2002 წლებში დაბადებულმა მოზარდებმა მიიღეს. საუკეთესოები კაცთა შორის 99-2000, ქალთა შორის კი 2001-2002 წლებში დაბადებულებს შორის გამოვლინდნენ. 2015 წლის ოლიმპიურ ფესტივალში სწორედ ამასაკის მოზარდები იასპარეზებენ. საქართველოს ღია პირველობა მომავალი გათამაშების მოსამზადებელ ეტაპად განიხილება. ყოველს მიხარია ვაკის ბასეინზე გამოსვლა, იმიტომ რომ ყოველს აუნჯობეს ეს შედეგებს. ეხა ვიცი რა, 100 ბატერფლაი წუთი 5-ში და ეს არის ჯერჯერობით ჩემი საუკეთესო დრო. ეხა მაგ კიდე 200 კომპლექსი გასაცვლი. ჩემთვის 2015-ის ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრია, რომელსაც სერიოზულად ვემზადები. არა, შედეგებს გაუნჯობესებას ვაპირებ. მოცურავეთა შეჯიბრში 100-ზე მეტმა სპორტსმენმა იასპარეზა. ტურნირის ორგანიზატორების განცხადებით დაფიქსირებული შედეგები დამაკმაყოფილებელია, თუმცა სამუშაო ბევრია. საქართველოს მოცურავეთა ნაკრების მწვრთნელთა შტაბი მომავალ ოლიმპიურ ფესტივალზე მხოლოდ უმაღლესი სინჯის მედლებისთვის აპირებს ბრძოლას. არის წინსვლა, რაც ყველაზე მთავარია, არის კარგი შედეგები, აუმჯობესებენ სპორტსმენების შედეგებს. არ გვყავს რამოდენიმე სპორტსმენი, რომელიც ამ ეტაპზე არიან, ზოგი არის რუსეთში, ზოგი ამერიკაში და ზოგი დუბაიში ვარჩიშობს. ვფიქრობ, ისინი ცოტახანში შემოგვიერთდებიან საერთაშორისო შეჯიბრებებში, სადაც იქაც მიიღებენ მონაწილეობას. საქართველოს ღია პირველობა მაღალ დონეზე ჩაიარა, თუმცა სამუშაო ბევრია. ცურვას ჩემს ცხოვრებაში განსაკუთრებული ადგილი უკავია. საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე სპორტის ამ სახეობით ვიყავი გატაცებული. ჩვენი სურვილია თბილისში სოფლიო სტანდარტების შესაბამისი საცურაო კომპლექსი ავაშენოთ. ამ პროექტის განხორციელების შემთხვევაში ცურვის ხარისხი საქართველოში მნიშვნელოვნად გაიზრდება. რა შეეხება უშუალო ტურნირსა და მონაწილეებს, ძალიან კარგი თაობა მოდის, რომელიც ხელშეწყობის შემთხვევაში აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. სპორტინულ პლავანი. საქართველოს ღია პირველობაზე დაფიქსირებული შედეგების მიხედვით დაკომპლექტდება საქართველოს მოცურავეთა ნაკრები. გუნდი 16 კაციანი შემადგენლობით მაისში ბელორუსში გაემგზავრება და საერთაშორისო ტურნირში მიიღებს მონაწილეობას. აი ესეთი მდგომარეობა დღეისთვის, თბილისი 2015 ძალიან კარგად სტიმულს აძლევს ამა თუ იმ სახეობის განვითარებას ჩვენს ქვეყანაში, არც რო არ არის ამ მხრივ გამონაკლისი, სხვა შორის მეორე ნაწილში წყალბურის შესახებით საუბრობთ, საწყლოსნო სახეობები წესითა რიგით წარმატებული უნდა ვიყოთ ამ სახეობებში, ჩვენ ისტორიას თუ გადავხედავთ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ: გიორგი აბზიანიძე, თურქეთში თბილისი 2015-ის ასაკობრივი ნაკრების მთავარი მწვრთნელი, დავით თურქია თბილისი 2015-ის საორგანიზაციო კომიტეტში ცურვის კოორდინატორი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. Ну, ეს ნახეთ ესეთი მოკლე რეპორტაჟი, კარგია რომ ეს თამაშები ჩვენთან ტარდება, კარგია რომ სახეობა კიდე უფრო გამოცოცხდა, ვიცი წლების განმავლობაში მუშაობა არ შეგიწყვეტიათ, მაგრამ ეხლა განსაკუთრებული სტიმული ალბათ არის. მოდი დასრულებულ ჩემპიონატზე ვისაუბროთ. რა მდგომარეობა ამ ხრივ, რა რესურსია თქვათ და შედეგებით რამდენად კმაყოფილები ზანდებით? მოგესალმებით. ესე იგი
ჩატარდა თბილისის ღია პირველობა ქალაქის მერიის დაფინანსებით და ვაკესაურზის ძალიან დიდი ხელშეწყობით. ძალკე მადლობა მიდაუთხრა ვაკესაურზის ხელმძღვანელობას, ხელი შეგვიწყო ყველანაირად და დაახლოებით 70-მდე სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა იმ რეგიონებიდან, რომლებიც მუშაობენ ამასაკთან. ასევე ყავდა ჩამოყვანილი აზერბაიჯანის გუნდი, რომელიც ტრადიციულად ყველა ასაკობრივ ჯგუფში მონაწილეობს ჩვენ შეჯიბრებებზე. მადლობებს აუღიებს. სპორტული კავშირებს ესე ამ ტრადიციას ვაგრძელებთ და შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი წინსვლა აქვს ბავშვებს. მიუხედავად იმისა, რომ ახლა მოგეხსენება დასვენება იყო ესე იანვრის თვეში, მაინც თებერვალი ასე ვთქვათ ფორმაში შესვლის პერიოდი იყო და მარტისთვის უკვე საუკეთესო შედეგებზე გავიდნენ. ესე უმეტესი მათგანი უკვე გავიდა საკმაოდ მაღალ შედეგზე და ეს ჩვენ იმის იმეც გვაძლევს, რომ ზაფხულისთვის უკვე საკმაოდ სერიოზულ შედეგს ვაჩვენებთ შესაბამისად ამ ასაკობრივ ჯგუფთან დაკავშირებით. Ну, ახლა ხო აკონტროლებთ ხო შედეგებს, თქვა ამა თუ იმ ანძილზე დისტანციაზე დაახლოებით სადვართ, აი სარე რეკორდებს არ გულისხმობ, თქვა, აი კარგ შედეგებამდე ევროპული მოცურავებისა. საშუალოდ რო ვთქვა, შესაბამისი ასაკობრივ ჯგუფს შევადა, რომ დავშოთ ევროპაში. სადღაც შუაში ვართ, აი უხეშად რო ვთქვა რა. ანუ ლიდერებში არ ვართ, მაგრამ არც აუცაიდერებში. კი, ძალიან დიდი რესურსი აქვს თამაშებს. სარეზერვო გუნდიც, რომელიც ასე ვთქვა, მეორე შელონი ასევე მოტივირებულია, როცა ხედავს, რომ მათი თანატოლები ასე წინარიან ლიდერობენ და იმედი გვაქვს, რომ ამ კონკურენციაში დაიბადება შედეგი. და ვიდრე თავიდან გადავალთ, გითხრით, კიდევ ერთ შეკითხვას დაგისვათ, აი ჩამონათვალში ნახეთ, ჭიათურის გუნდიც არის რეგიონებში, რა მდგომარეობა რეალურად ახლა. აუზების ხრი, ინფრასტრუქტურის ხრი ალბათ პრობლემა იქნება. ბოლწლებიდან გამომდინარე, ახლა ბევრგან საერთოდ აუზი გაუქმდა, იყო ტყიბულშიც მე ვიცი აუზი, ბევრგან იყო რა ადრე და ახლა რა მდგომარეობა. ახლა თუ შევადარებთ საბჭოთა პერიოდის აუზებს, რა თქმა უნდა, გაცილებით ნაკლები რაოდენობა მუშაობს აუზების, მაგრამ ესეთი რეგიონები როგორც არის ბათუმი, საჩხერე, ჭიათურა, რუსთავი, ნუ ახლა თბილისთან ახლოა ფაქტიურად და განვიხილოთ როგორც ერთ ორგანიზმს. ამ აუზებში მუშაობა მიდის. გორში, თუმცა ცოტა ხანია რაც გორში გაჭირებული აუზი, მაგრამ ძალიან მალე გაიხსნება და გორი სხვადასხვა ერთ-ერთი სერიოზული სამჭედლობა მოცურავების ამ ბოლო 10 წლის განმავლობაში. ო გაიხსნება რაც გულს რეკონსტრუქცია მიდის თუ ისე მდგომარეობაში მე ვიცი რა ყოფილი ვარ საერთოდ წინ და ვიცი რა მდგომარეობაში ცეკვა. რემონტის ანუ რაღაცა კეთდება. რემონტი მიდის რომ ესე იგი გაუმჯობეს ინფრასტრუქტურა და უფრო ესე იგი მომზადებულები შეხვდნენ ამ შეჯიბრებებს. დავით, ესეთ სერიოზული სამუშაო გაქვს თქვენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა თბილისის 2015 წლის ორგანიზებაში მონაწილეობის მიღება და კოორდინირება ამ ყველაფერსა, ხო? რა მდგომარეობა ვთქვა, იგივე მოხალისეების სემინარები, როგორ მიდის თქვენი სამუშაო გრაფიკი, როგორია, მოდით ესე ვთქვათ. მოგესალმებით პირველ რიგში, ესე იგი სამუშაო გრაფიკი ძალიან დატვირთული გვაქვს, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და გავდივართ ვაწარმოოთ მოლაპარაკებებს, თითქმის მივედით უკვე კონტრაქტის დონეზე სულ ყველა ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ესე იგი ვაწარმოებთ ფინა სტანდარტებით ყველანაირ ფინა, აი ამოჯერით, მერე ფინა სტანდარტებით ყველანაირ დააკმაყოფილება ფინა სტანდარტებით ყველანაირ პირობების დააკმაყოფილება რომ მოხდეს. აქედან გამომდინარე ჩვენ ყავს ჩვენი მწვრთნელები, ჩვენი საჯები, რომელსაც ესაჭიროებათ კვალიფიკაციის ამაღლება და გადამზადება და ჩვენ ყავს მაისის თვიდან დაახლოებით ვიწყებთ უკვე ჩამოყვანას საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ასევე როგორც არის ფინა და ლენი ხალხის და რომ ჩაუტარონ სემინარები. აქედან გამომდინარე კიდევ კრიბავთ ვოლონტიორებს, დაახლოებით 90 კაცამდე არის ეს მათი რაოდენობა და მათი გადამზადებაც მოხდება, ეს არის ყოფილი მოცურავეები და პროფესიონალები შეხო რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენ მას ვიღებთ დაუკავშირეთ თითქმის ყველას, ვინც ყავს ჩვენს რეზერვებში და ისინი მოვლენ და გაივლიან სულ ყველანი თელი წლის განმავლობაში გადამზადებას. ეს ხაჩურ სამგანზო კომიტეტი ეხა ჩვენ ასეთი ერთგვარ მოხსენებით ისეთი სტილით აქვს შეგადაცემას, მაყურებელს აგარისო ასოთხოვე და ძალიან ბევრი სპონსორები მოდიან უკვე. ძალიან ჩვენს ყოდა სტუდიაში ასე ვთქვათ ახალისების მიზნით და მნიშვნელობა ყოველ ძალიან კარგად ესმის. მე მაინტერესებს თვითონ ამ ტურნირის მე დარწმუნებული ვარ, მაღალ დონეზე მომასპინძლებთ, შედეგები თუ გექნება ხო უფრო კარგი, მაგრამ აი მომავალს როგორ ხედავთ თქვათ, ხო ცურვის განვითარების შემდეგ, უკვე თამაშების დასრულების შემდეგ, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი გამოსაყენებელი
შანსია მოკლედ ჩვენთვის რომ სურვა კიდე უფრო განვითარდეს. დედაქალაქში ადგომარეობა მოდით აუზების ხრივ. ლაგუნოვერეზე რაღაცები ესეთი ხმები ისმის და ტურნირის შედეგებს რო ნახულობ 1-3 ადგილი ხოლმე ხოლმე ლაგუნოვერეზე გულს. რაღაცა ცოტა გულდასაწყვეტია მართალობით. ერთადერთი სამწუხარო მომენტი არის რომ ლაგუნოვერე დროებით გაჩერებულია და ყველანი ესე იგი ვიტოვებთ იმას რომ დროებით არის გაჩერებული და არა 70-მდე. ჯერ კონკრეტული რაღაცა ფაქტები არ აქვს. კონკრეტული არაფერი არ აქვს, ამიტომ გვეშინია რომ ვიფიქროთ იმას რომ ლაგუნა გაჩერდება, იმიტომ რომ თაობებია გაზრდილი ლაგუნაზე და ერთგვარი სამჭედრო იტარდება ალბურთელების, ალბურთელების ყარში უკომელების 78 წლიდან ესე მოყოლებული რაც გახსნილია ლაგუნა 10000-ობით ბავშვმა გაიარა ლაგუნაზე და ათეულობით სპორტის ოსტატები და საქართველოს ჩემპიონები და ამ შემდეგ მაღალი დონის სპორტსმენები ჩამოყალიბდნენ. დედაქალაქში რა თქმა უნდა სიტუაცია შედარებით უკეთესია. ესე იგიდან გამომდინარე რომ ინფრასტრუქტურა მაინც დედაქალაქში აწყობილია შედარებით და რაც შეეხება ამ ფესტივალის შემდგომ ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს იქნება ერთგვარი ტრამპლინი შემდგომში უკვე შემდეგ გასაკურვი ჯგუფში რომ გადავლენ ეს მოზარდები მათთვის ესე იგი ერთგვარი ტრამპლინი იქნება იმათთვის ვინც ამ ნაკრებში ვერ მოხვდება და ვერ მიიღებს მონაწილეობას დამატებით სტიმული იქნება რომ რაღაც რეაბილიტაცია გაიარონ და დაეწიონ ამ გუნდს და შემდეგ გასაკურვი ჯგუფში გამოიჩინონ თავი ესეც ერთგვარი ესეთი სტრატეგია არის და დიდი იმედი გვაქვს რომ მოგვიდოთ თქვა ჩვენზეა დამოკიდებული თუ ეს ასაკობრივი კატეგორია კარგად გამოვა ამ ტურნირზე ამ ფესტივალზე ეს ერთგვარი წინ გადაგული ნაბიჯი იქნება საერთო ცურვის განვითარებისთვის და ზოგადად ეხლა ცურვაზე მე არ მინახავს შობელი რომ სურვილი არ ქონდეს ბავშვს მიყვანის ყველა ამბობს რომ ცურა ტანსანვითარებს ყველა ბოლოს და ბოლოს ზამთელი მაინც იქნება და ასე შემდეგ. რამდენად აქტიურობა რამდენად შეინიშნება ბავშვების მოყვანის ხრივ ცურვას? ამ ბოლო დროს სხვათაშორის ესე იგი თითი დღე თუ არა ყოველშვილში ყოველ წელს აშკარად იმატებს. ჯერ ერთი აუზების რაოდენობა იმატებს. აშკარად სულ უფრო მეტი აუზი გაიხსნა და შემდგომ ფაქტიურად ეხლა უკვე პიკი ანუ რაზგულის მოფაი ზამთარი დამთავრდა და ცოტა დათბა და ყველა უზებზე არის პიკი. ფაქტიურად აი ეს სპორტულ გამაჩასახებელ ჯგუფებში თითქმის ადგილები აღარ არის. თითქმის, ანუ ერთი მხრივ ეს კარგია. ხო, ხომ ხო, ხო. ერთი მხრივ კარგია, მეორე მხრივ ცოტა მეტი რო იყოს შესაძლებლობა უკეთესი იქნება. 1.200.000-იან ქალაქში შესაბამისად საშუალოდ რო გადავთვალოთ საერთაშორისო სტანდარტით 20.000 მოსახლეს უნდა იყოს ერთი საცურაო აუზი, ანუ 60 საცურაო აუზი იყოს თბილისში და ეს იქნება იდეალური. და მაგნიშნულისგან ძალიან შორს ვართ. რეალურად ეხა ევროპაში როგორც არის, ყველა მისის, ხო? ჩოლები სასხურებო კორპუსის შორისაც დგას აუზები, რომელსაც ჩოლებრიო სტანდარტულად უულიან და სკოლებში. სკოლებში არის, სკოლებში. სამოშო ბაღებში არის. ჩვენთან 1-2, რა ვიცი, ძალიან ცოტა ბაღი თუ არის, სადაც აუზები არის. ალბათ ესეც მისახედი არის სამომავლოს. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ თვითონ აუზი არის ძვირადღირებული სპორტული ობიექტი და ამიტომ ალბათ ფინანსებთანაა დაკავშირებული. კარგი და სატარდება ჩვენი 2015-ის. 2015-ის ღონისძიება ტარდება ამერიკის საელჩოს მიმდებარე ტერიტორიაზე. მიმდინარეობს უკვე მშენებლობა. ხო, აი როგორ მიმდინარეობს? კარგად? თქვენ რო გაგიხარდებათ ისე, ხო? ძალიან ძალიან დატირთული. იმიტომ რომ დროში ძალიან ცირე დრო დაგვჭა და ბეტევით ამ დროში, აი ძალიან ძალიან ტრიბუნები ყველაფრიანი. ყველაფრიანად აბსოლუტურად პროექტი უკვე დამტკიცებულია ყველაფერი. ძალიან ძალიან ისეთი დატვირთული მუშაობა მიდის ყოველდღე რაღაც ახალი მოლაპარაკება, ახალი წასვლები, ნახვები, აი გადასვლები და ყველაფერი ეს სიტუაცია უნდა კონტროლირებადი იყოს. კაპიოდ არის სტანდარტები, რომელიც უნდა იყოს დაცული. ესე რა თქმა უნდა ეს არის. ხატება თუ ტრიბუნები თუ შესვლა, გამოსვლა და ასე შემდეგ. ყველაფერი უნდა იყოს აბსოლუტურად ფინასა და ლენის სტანდარტებით შემდგარი, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ჩავატარებთ აქ ჩვენ 2015-ში. ამ ღონისძიებას ყველაფერი ტარდება ორი ლენის სტანდარტებით. ერთი სუპერ თანამედროვე აუზით შეგემატება. ერთიც დამაიმედებელი ინფორმაცია, რომელმაც გაჟონა კარგი გაგებით, ეს არის რომ ფესტივალის შემდგომ ეს აუზი გადაეცემა სპორტს. აა, ეგ მაგაზე ვინ უსაჯულო. ეჭვი არ ნგვეპარებოდეს, ხო ალბათ, რა ვიცი. გაჟონა კი არა, ეგ ეგრე უნდა იყოს, მე მგონი, რა ვიცი, ბატონო. ნუ ახლა აუზების უმრავლესობა ხა კომერციულია ძირითადად და სპორტიც არის იმაურზე. ხო, მაგრამ უნდა თქვათ, რომ
ხის შემთხვევაში ძალიან ხარ შეუდგან ახლა სახეობებს. ყველა შემთხვევა ვაკე საუზო იყო ახლა აპარაკი. რომ არა, საერთოდ დაიღუპებოდა ეს სპორტის სახეობა, იმიტომ რომ აგხრო დიდი ხარ შეტყუმარი. თუმცა მეორე მხრივაც უნდა გავაგოთ ახლა. ერთო საკუთრებაა და რაღაც გარკვეული პრობლემები შეზღუდვები ასე ვთქვათ იქნება. ანალოგიური ტიპის საუზები რო გაკეთეს სახელმწიფოს მხრიდან ეს უკვე იდეალური იქნება. 60 აუზოთ უკვე ექნება ხო საერთოდ. მე დარწმუნებული ვარ ამისკენაც წავალ. თავარია ხა ეს თამაშები ყველაფერი ჩატარდეს კარგად რესიმერის მე მაქვს ერთად საუბრის შემდეგ. მანა დიდ მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მოგზაუნებისათვის გიორგი აბზიანიძე, დავით თურქია საუბრობდნენ ცურვის შესახებ. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ კიდევ არაერთხელ შეხვდებით თამაშების დაწყებამდე ერთმანეთს. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილს, ისევ საწყლოსო სახეობები წყალბურთის შესახებ ვისაუბრებთ. აკაც საქმეები ძალიან კარგად მიდის და ჩვენ მოგვიგონა ისტორიულ წარმატებას მიაღწია. დაგოდოდეთ უცხო და ხანში დაუბრუნდებით ეთერში. კონკურენტ სპორტაიმს დავბრუნდით ეთერში და ვისაუბრებთ ქართული წყალბურთის შესახებ. ნუ პროგრესი აშკარა და შესამჩნევი გახლავთ. ვიდრე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, მოდით ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო სანახავი იქნება, იმიტომ რომ წყალბურთელთა ნაკრებმა ისტორიულ წარმატებას მიაღწია. ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი წყალბურთში 14-27 ივლისს უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტში გაიმართება. 12 უძლიერეს ნაკრებშორის პირველად ითამაშებს საქართველოს ეროვნული გუნდიც. კონტინენტის პირველობის საგზური ქართველმა წყალბურთელებმა თურქეთის გუნდის დამარცხების შედეგად მოიპოვეს. მიზანი შესრულებულია, ჩვენ დავიმსახურეთ ევროპის ჩემპიონატზე თამაში. თურქეთის საკმაოდ ძლიერი გუნდი პრაქტიკულად ყველა სათამაშო კომპონენტში დაუჩაგრეთ. ევროპის ჩემპიონატზე არ ვაპირებთ სტატისტების როლში ყოფნას. კონტინენტის პირველობისთვის საგანგებოდ მოვემზადებით. შევეცდებით გუნდის თამაში არსებული ხარვეზების აღმოფხვრას. რაც მთავარია, გუნდში საბრძოლო განწყობაა. ბიჭები მოტივირებულები არიან და მზად არიან ყველა შემთხვევაში მაქსიმალურად დაიხარჯონ. ევროპის საწყალოსნო სახეობათა შტაბ-ბინაში კონტინენტის პირველობის კენჭისყრა გაიმართა. საქართველოს ნაკრები ა ჯგუფში იტალიის, ჩერნოგორიის, საბერძნეთის, რუსეთისა და რუმინეთის გუნდებთან ერთად ითამაშებს. ბ ჯგუფში კი სერბეთი, უნგრეთი, გერმანია, საფრანგეთი, ხორვატია და ესპანეთი იასპარეზებენ. დიდი და მნიშვნელოვანი გამარჯვებაა. წარმოუდგენელი და მე ვიტყო საოცნებოსაც ვიტყოდი ესე. მე აღთოვანებული ვარ ბიჭების მართლა ვაჟკაცობით, პირველ რიგში მწვნელების ბიჭების ფედერაციის ერთობლივი მუშაობით და ეს მართლა ისტორიული გამარჯვება ძალიან კარგი იქნება იმ განვითარებისთვის, რაც უნდა მოყვეს შემდგომში წყალბურთს ქვეყანაში, რომელსაც სტანდარტული აუზი არ აქვს და გუნდი 12 საუკეთესო ევროპულ გუნდში მოხვდება, მე მგონი ეს სასწაულის ტოლფასია. საინტერესო წარიმართა პლეი-ოფის ორივე შეხვედრა. პირველი მატჩი თბილისში სპორტკომპლექს ოლიმპიკში გაიმართა. ქართველმა წყალბურთელებმა თურქეთის ნაკრები, რომელიც ბოლო ორი ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპის მონაწილეა, დამაჯერებლად დაამარცხეს. მასპინძლებმა 4-3 მეოთხედი მოიგეს. 3-1, 2-1, 2-1. ერთ შემთხვევაში კი ფრე 1-1 დაფიქსირდა. საბოლოოდ 8-4. მაყოფილი ვარ, რომ გულშემატკივრებს იმედები არ გაუცრუეთ. დიდი მადლობა მათ მხარდაჭერისთვის. 4 ბურთის სხვაობით მატჩის მოგება კარგია, მაგრამ საგზურის მოპოვების გარანტია არ არის. ჩვენ დავთქვით, რომ პირველი მატჩი თითქოს უშედეგოდ დამთავრდა. ყველაფერი სტამბულში უნდა გადაწყდეს. თურქებს ახალგაზრდული კარგი გუნდი ჰყავთ, მაგრამ არც ერთ კომპონენტში არ გვჯობნიან. მათი კომფორტულობა შინაური კედლები და არბიტრების სიმპათიები იქნება. ორივეს უნდა ვაჯობოთ და გავიმარჯვოთ. გარმეორებითი შეხვედრა სტამბულში 1 მარტს გაიმართა. უშეღავათო ორთა ბრძოლა თურქეთის ნაკრების გამარჯვებით დასრულდა, თუმცა ორი მატჩის ჯამში გამარჯვება ქართველ წყალბურთელებს დარჩათ. შედეგად პირველად ქართული სპორტის ისტორიაში წყალბურთელთა ნაკრები ევრო 2014-ზე იასპარეზებს. ჩვენი ჟინით და ბრძოლის უნარიანობით ბოლომდე გავიტანეთ ეს და შედეგს მივაღწიეთ. ძალიან ყოფილი ვარ ყველა ადამიანით, ვინც ჩვენ გვერდზე იდგა მთელი ამ წლების განმავლობაში. ან რაც მიზნად ვისახავდით, მთელი ცხოვრების ჩვენი მიზანი ის იყო, რომ ევროპის ჩემპიონატზე გვემონაწილეოთ. 12 საუკეთესო გუნდში შევსულიყავით. და ეს ჩვენ გავაკეთეთ და შევძელით. ეს იყო ჩვენი მაქსიმუმი, რა ვიცი. და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ბიჭები ყველა ერთად ვიდექით, მწვრთნელების, ფედერაციის გულშემატკივრების. 2013-2014 წლების სეზონი საქართველოს წყალბურთელთა ნაკრებისთვის განსაკუთრებული გამოდგა. პლეი-ოფში მოხვედრამდე საქართველოს ნაკრებმა 3 შესარჩევი ეტაპი გაიარა. თავდაპირველად ქართველმა წყალბურთელებმა ევროპის მომავალი ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირის ა ჯგუფში იასპარეზეს. ჯგუფის პირველი შეხვედრა ვლადიმერ ისელიძის გუნდმა დიდი ბრიტანეთის წინააღმდეგ ჩაატარა. მატჩი ქართველების გამარჯვებით 12-3 დასრულდა.
7-7 დაფიქსირდა საქართველოსა და სლოვაკეთის შეხვედრაში. პოლონეთი კი ქართველმა წყალბურთელებმა 6 ქულის სხვაობით 16-10 დაამარცხეს. ჯგუფის ბოლო შეხვედრაში საქართველოს ნაკრებმა კიდევ ერთი დამაჯერებელი გამარჯვება იზეიმა. ამჯერად ქართველმა წყალბურთელებმა ჩეხეთზე უკეთი თამაშეს 16-5. აჯგუფში 10 ქულით პირველ ადგილზე საქართველოს წყალბურთელთა ნაკრები გავიდა. საკვალიფიკაციო თამაშებზე ყველაზე მეტი 51 ბურთიც ქართველი სპორტსმენების ანგარიშზეა. შესარჩევი ეტაპის მეორე რაუნდი საქართველოს ნაკრების გამარჯვებით დასრულდა. მალტაში ქართველმა წყალბურთელებმა ზედიზედ 4 შეხვედრა მოიგეს. უნდა დავხვეწოთ დაცვაში თამაში, მეკარებმა უნდა აიმაღლონ კლასი, იმიტომ რომ თანდათან უფრო და უფრო ძლიერი გუნდები იქნება ჩვენი მოწინააღმდეგეები. ამიტომ სამუშაო კიდე ბევრი გვაქვს. პლეი-ოფში მოსახვედრად საქართველოს წყალბურთელთა ნაკრები პორტუგალიის ქალაქ პორტოში გამგზავრდა, სადაც საკვალიფიკაციო ეტაპზე მიიღო მონაწილეობა. პირველი შეხვედრა შვეიცარიის გუნდის წინააღმდეგ საქართველოს ნაკრების სრული სათამაშო და ტერიტორიული უპირატესობით წარიმართა. საბოლოოდ ქართველმა წყალბურთელებმა 17 ბურთის სხვაობით 24-7 დაამარცხეს შვეიცარიის ნაკრები. დამაჯერებლად იასპარეზა საქართველოს ნაკრებმა მალტის წინააღმდეგ 11-4. 17-9 სწორედ ეს ანგარიში დაფიქსირდა ორ შეხვედრაში. ორივე მატჩი საქართველოს ნაკრების გამარჯვებით დასრულდა. ეროვნულმა გუნდმა ბელორუსისა და პორტუგალიის ნაკრებები დაამარცხა. შესარჩევ ეტაპზე ერთადერთი მარცხი ვლადიმერ ისელიძის გუნდმა სლოვაკეთთან განიცადა. დრამატული შეხვედრა სლოვაკეთის გამარჯვებით 17-16 დასრულდა. ქართველმა წყალბურთელებმა შესარჩევ ეტაპზე 40 ქულა მოაგროვეს და მიუხედავად სლოვაკეთთან მარცხისა, რუსეთთან და საფრანგეთთან ერთად მოწინავე სამეულში მოხვდნენ. მაშასე სიამონებით გავიხსენეთ კიდევ ერთხელ ის გზა, რაც გაიარა ჩვენმა გუნდმა. ყველაფერს აქვს თავის ლოგიკური ახსნა. ჩვენ დავიმსახურეთ და მოხვდით საუკეთესო გუნდებს შორის. ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე პირველად გავედით. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენთ სანდრო ბიტაძე, საწყლოსნო სახეობათა ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი, იოვან პოპოვიჩი, საქართველოს წყალბურთელთა ეროვნული ნაკრების მწვრთნელი და ვლადიმერ ისელიძე, საქართველოს წყალბურთელთა ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის და ძალიან კარგია, რომ ესეთ სასიამოვნო თემაზე გვიწევს საუბარი. ბატონო სანდრო, ბევრი შეფასებები მოვისმინე. რამდენად მნიშვნელოვანია ეს წარმატება, რომელსაც ჩვენ მივაღწიეთ? რაღაცა უცებ ესე აფეთქებასავით მოხდა წყალბურთში ბოლო 2-3 წლის განმავლობაში, ახლოვებით ჩარჩოები რო ავიღოთ და ხვდებით ელიტაში, სადაც უკვე ჩვენ ყველა გვიცნობს, ყველა პატივისცემს, იმიტომ რომ სხვა გზა უბრალოდ მათ არ აქვთ. Ну ეს ნამდვილად არ არის 2 წლის შედეგი, ეს არის შეიძლება ითქვას ბოლო 5 წლის დაუღალავი შრომის შედეგი და აგრეთვე უნდა აღვნიშნოთ ის წლები, როდესაც ქართულ წყალბურთს უჭირდა იმ წლებში იმ ხალხის და იმ ესე ვთქვათ წყალბურთის გულშემატკივართა მწვრთნელებს გულისხმობ და იმ ხალხს გულისხმობ, რომელიც შეედგა იმ ხალხის დამსახურება. ეს ყველაფერი არის ლოგიკური შედეგია პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად სასწაულია, რადგან მაყურებელს მიდაუთხა, რომ მსოფლიო წყალბურთი გახლავთ ევროპის წყალბურთი. აქ ყველა გუნდი, რომელიც წარმოადგენს ევროპის ჩემპიონატზე მის მონაწილეობს, ყველა გუნდი არის წამყვანი გუნდი მსოფლიოში. ამ გუნდებს ემატება ესე ძლიერი გუნდი, ემატება ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრალია, ყაზახეთი, იაპონია. ხო, 4 გუნდი ემატება პრაქტიკულად 12 გუნდში მოხვედრა ნიშნავს, არ ვიცი, სამ სიტყვასაც ვერ პოულობ, ეს არის და წარმოუდგენელი მიღწევა. წარმოუდგენელი მიღწევა. ვატლოდიმერ, ჯერ თქვენ გითხავთ და შემდეგ იონას ცოტა ბოლოსთვის მოვიტოვებ მაინც. თქვენ აი აღნიშნეთ დაცვა მეკარე. რაც რა გაჩვენათ ამ ტურნირმა, გასაგებია რომ ეს ორი გოლი თქვენ აღნიშნეთ და კიდე უფრო რა არის, აი ხა ჯგუფის შეფასებები ცოტა ესეთი მომენტია, უძლიერესი ჯგუფია, გასაგებია ჩვენი ქართ ეს უკვე დიდი წარმატება, მაგრამ გასაგებია რომ ვიბრძოლებთ ბოლომდე. რა კომპონენტებში არის დახვეწა თამაშის უფრო საჭირო კიდე თქვენი აზრით? რა ვიცი, საერთოდ თამაშის ბეს უფრო დაცვა წვეც ხოლმე წყალბურთში. თუ დაცვაში სტაბილურად თამაშობს გუნდი და არაძლევს მოწინააღმდეგეს შემთხვევითი ბურთი გაგვიტანონ, მაშინ თამაში თავდასხმაში ყოველთვის უფრო გამოგვდის. აქ ძალიან მონოლითური უნდა იყოს გუნდი ყველა ასპექტში, ყველა ადგილზე და პლუს მეკარეზე არის ძალიან ბევრი დამოკიდებული. თუ მეკარე მყარად დგას და ესე იგი თავდაჯერებულია და გადაგარჩენს რამოდენიმე ეპიზოდში, როდესაც გარდაუვალია გოლი, მეკარე ჩვენ ვამბობთ ხოლმე რომ 50%-ს და მეც უდრის ხოლმე თამაშის დროს. აი ამ გუნდებთან ეხა ჯგუფს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს: მონტენეგრო, იტალია, საბერძნეთი, რუმინეთი, რუსეთი, საქართველო.
ამ გუნდებთან უფრო მაღალი ხარისხის თამაში ალბათ საჭირო ხო ესეა. რამდენად რეალურად რესურსი ჩვენი როგორი, რამდენად რეალურია რომ ჩვენ მოუმატოთ თამაშს აი ამ დარჩენ პერიოდში. ჩვენ ყველანაირად ვეცდებით რომ თამაშის დონე აწიოთ კიდე ახლა ჩვენ საკმაოდ რო გვაქვს დარჩენილი. დაგეგმილი გვაქვს სპორტული შეკრებები, ტურნირები და ვეცდებით რომ გუნდიც გადავახალისოთ ახალგაზრდა მოთამაშეები უკვე მომდგარიანიან კარზე ეს ევროპის ჩემპიონატი ალბათ ჩვენ თუ წინ გავიხედავთ და ვიფიქრებთ მომავალზე ეს ბავშვები ეს ახალგაზრდები უნდა ჩავრთოთ და უნდა მიიღონ გამოცდილება სხვა დროს არ ვიცი როდის უნდა მიიღონ ახლა სხვა დროს რა თქმა უნდა უძლიერესი გუნდები არიან თქვენ წარმოიდგინეთ რომ რუსეთის ნაკრები რომელიც ამდენი წელიწადია წვალობდა ძლივს მოხვდა ახლა ამ 12 საუკეთესო გუნდში და მათ აქვთ ესე იგი ორი უმაღლესი ლიგაცა აქვს ჩემპიონატში და მეორე ლიგაც თამაშობს. ეგ რამდენი გუნდია? რა ლაპარაკობ ახლა? დანარჩენს რა ლაპარაკობ ახლა? ჩერნოგორიაზე და საბერძნეთი ისეთ გუნდებს უგებს, როგორც არის ვთქვათ, ხორვატია, ორჯერ მოუგო. არ არის სუსტი გუნდი აღარ არის იქ. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს ვესწრებით, მაგრამ უნდა გამოვიყენოთ ეს სამომავლოდაც. ეს თამაშები უნდა გამოვიყენოთ სამომავლოდაც, რომ გამოუცდელი ვინც არის წყალბურთელი ეხლა მიიღოს გამოცდილება რომ ხვალდას ეგ ისინი ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე რა მაგარია როცა იღებ გამოცდილებას აა რო კონსოლური ეს არის ელიტა ეს არის ამაზე იქეთ ამოთ უკვე ამას თვითონ გარემო ალბათ სიტუაცია რა ვიცი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბატონი ოვანთან მინდა კითხვით გადავიდე აუცილებელია კარგი მომზადება თქვა როგორ რაი გეგმება ხვალინდელი დღიდან თქვა ეს უხეშადრო თქვა მზადების გეგმა თუ შეიძლება რომ გითხრას plans in the future you know because it's necessary to prepare the team very good and what can you say about the future you know, about planning training camps and tournaments we will have long summer I can say you know about preparation and to prepare this team for this big competition what we qualified what nobody except this maybe just except just we are players and here Sandro Voha you know nobody except this you know so we will make a preparation thanks to government who will permit us to have our program to finish this program what we want to present Georgia in European Championship like you know like one team who deserve to come to European Championship so we will have one tournament in Tbilisi Cup before the let's say end of the June before this we will have one tournament in Vienna it will be Slovakia Australia I think and it will be also I think Germany and Romania on this tournament we will have a preparation in Serbia now and in April and we have also Montenegro in May and in July before to go to Budapest Sandro მოკლედ შეეძლო თუ რა მოკლედ ცოტა ხალხი ველოდაო რომ გავიდოდო ცოტა ხალხი ველოდა ნამდვილად ესე იყო მაგრამ რამოდენიმე ადამიანს თუ პირობიტად რამოდენიმე ადამიანს ალბათ შეიძლება ორი ადამიანის ესე ვთქვათ ოთხი ხელი საკმარისი იყოს ჩამოსათვლად ვინც ელოდა ჩვენი გუნდის ესე წარმატებას დიდი მადლობა მთავრობას რომ ხელს გვიწყობს ამ ევროპის ჩემპიონატის მოსამზადებლად დაგეგმილია აპრილის მეორე ნახევარში ბოლოსკენ არის სერბეთში შეკრების ჩატარება ეგ ექნება ტესტ მატჩები სერბეთში შემდგომ უკვე მაისის მეორე ნახევარში გამგზავრება გუნდი მონტენეგროში იქაც ექნება შეკრება და ექნება აგრეთვე მატჩები ამ პერიოდისთვის არის დაგეგმილი გერმანიის ავსტრალიის და ყაზახეთის ნაკრებების ჩამოსვლა მონტენეგროში სლოვენიას ახსენებს სლოვაკეთში არის ივნისის პირველ ნახევარში 15-დან არის დანობის თასია ესეც საშუალო ტურნირი სადაც საკმაოდ ძლიერი გუნდები იქნება ავსტრალიაც იქნება სლოვაკეთი გერმანია ძალიან ძლიერი გუნდები იქნებიან ივნისის ბოლოს არის თბილისის თასი აქ ჩვენ თავდება აგა წარმომადგენლობითი ტურნირი იქნება და უკვე ევროპის ჩემპიონატამდე ერთი კვირით ადრე გამგზავრებით კლავ მონტენეგროში სადაც გვექნება ტესტ მატჩები მონტენეგროს ნაკრებთან გერმანიის ნაკრებთან ყაზახეთის ნაკრებთან მონტენეგროს გუნდს ჩვენ თუ არ ვეთამაშებით მაინც ხო ნუ მაგ ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა ნამდვილად არა ხა მონტენეგრო არის რაც რომ მეც მონტენეგროსთან მოგების შანსი ნამდვილად არა გვექხეს რეალ ობიექტურები უნდა ვიყოთ და რაც მეც ვითამაშებ ესეთ მონტენეგრო ის აღშევადა რომ ფეხბურთში ესპანეთთან ხა რაც მეც ვითამაშებს ხო საქართველოს ნაკრები მით უკეთესი ალბათ ხო რა თქმა უნდა აი ესეთ გმორება აბსოლუტურად ხო არა ნუ კი ბატონო გასაგებ და მაინტერესებს ჩვენი რეგიონერების ამბავი თქო ორჩებიანის ენი გუნჩი რა ვიცი ყველა შეგიძლიათ ვიპასუხოთ პრინციპში და ხო
ხომ ეს ყველა მიცით, მაგრამ რა ვიცი, თუ უნდა say something about our strangers, our foreigners, they will be with us or not? No, these our strangers, they will be with us from June, because now all of them, they have home championship. Let's say LA Zilaccia, they play in Italy, and they're going to finish end of May. So from the June, they will come here, and they will be all from the June, they will be all the time with us. Trepulja go to play in Egypt. Now he play in Montenegro, and now he finds some club in Egypt. And French is playing Croatian championship. So all of them, they'll finish, let's say, middle of the May and end of the May. So from the June, they will be with us all the time. Ну, я сотхиве ჩვენ ეს უფრო ლეგიონერი წყალბურთელი თამაშობს თავის ესე ვთქვათ ჩემპიონატებს, LSD ლაჩა თამაშობს ორი წამყვანი მოთამაშე თამაშობს ორივე თამაშობს იტალიის ჩემპიონატს, ცრეპულას რაც შეეხება მონტენეგროს ბუდვაში თამაშობდა, ამჟამად ეგვიპტეში თამაშობს და ფრანჩევიჩი ხორვატიის ჩემპიონატს მაისის ბოლოსთვის უმთავრდა, საერთოდ მთავრდება ჩემპიონატები მაისის ბოლოსთვის, მოკლე ჩემპიონატი ევროპაში. და 1 ივნისთან იქნება, ყველა იქნება ჩვენთან ერთად ბოლომდე. ბატონო, რა მინდა გითხოთ? აი ეს ჩვენი ლეგიონერები, რომლებიც ძალიან ძლიერები არიან და წინ წამოგწიეს, რამდენად აშკარა პროგრესი ჩვენი ახალგაზრდა წყალბურთელების მათ გვერდზე თამაშის ფონზე? რა თქმა უნდა, ამ ბიჭებთან ერთად თამაში მეტ პასუხისმგებლობას აკისრებს ჩვენ წყალბურთელებს, ამიტომ ისინი უფრო აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ შეუწყონ ხელი მათ თამაშს, ანუ შავ სამუშაოს უფრო მეტს ასრულებენ, ვიდრე გადამწყვეტ მომენტში თვითონ აიღონ თავის თავზე პასუხისმგებლობა. ეს შეიძლება ნაწილობრივ ველფერს უკარგავდეს ჩვენს წყალბურთელებს, მაგრამ ეს ძალიან საჭიროა, ეს შავი სამუშაო ყველას ევალება პრინციპში და კარგი გაგებით თავხედეთ არაკლიათ ახლა მათ ჩვენებს. ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ უკვე საუბარია სათამაშო დისციპლინის ამაღლებაზე, რომელიც ჩვენ გვაკლდა. ახლა თავზე გაკ მაგალით შენ გვერდით არის. ხო, ისეთ თავისუფლებას ვერ მისცემ შენ თავს, აი როგორც დაუშვათ ადრე აძლევდნენ ხოლმე სხვა კლუბებთან თამაშის დროს, დამოუკიდებლად რომ თამაშობდნენ, ყველა თავისუფლად თამაშობდა და შეიძლება შედეგი ჰქონდა ზოგიერთს, მაგრამ შეცდომებიც უამრავი ჰქონდათ. ამიტომ ჩვენ უფრო გვინდა რომ დისციპლინა იყოს, სათამაშო დისციპლინა თუ იქნება, მიღწევა დადებითი შედეგის უფრო ადვილი ხდება. და სანდრო, რა მინდა გითხრათ ახლა როგორც ვიცე-პრეზიდენტს, ზოგადად შიდა ჩემპიონატის განვითარება და აი რამე გეგმები ხო არა გაქვთ კონკრეტული დასახული, თქვა და საერთაშორისო ფედერაცია ამას შეგვიწყოს თუ არა ხელს? საქართველოს ჩემპიონატი დაიწყო უკვე წინაშაბათს, დაიწყო ეროვნული ჩემპიონატი. აგრეთვე წელს იქნება 200 კლუბის ჯგუფში საქართველოს ჩემპიონატი. ეს თამაშებიც უკვე დაწყებულია 98-99 წელს დაბადებულთა შორის. მედია ცოტა ცოდავს მაგ კუთხით. ხო, ისეც არის, ხო, ხო, ნუ ეს საერთოდ ალბათ ეს არა მხოლოდ მედიის ბრალია, ჩვენი ბრალიც არის ალბათ. ну танабрав გავინაცოთ танабрав გავინაცოთ პასუხისგებლობა ნამდვილად ესეა იმიტომ რომ ჩვენც უნდა ვაქტიურობდეთ ხარ შეიძლება ესე იჯდა და ელოდორო ვიღაცა მოვა და ვიღაცა გააფშუკებს ხო ეს ეს რაღაცა ერთი ზარი მაინც ხო მინიზმო ნუ ეხა თვითკრიტიკაც კარგია ნამდვილად კარგია ეს ხო რაც შეეხება ევროპის ფედერაციის დახმარებას ხო ისეთ რა არის ევროპის საფეხბურთო ფედერაციას არა აქა ესეთი პროგრამა ხო რაღაც გრანტები არა არა ესეთი პროგრამა არა არა ყურადღებას მიიღეს ხო უფრო ალბათ რასაც დაუშვათ აკეთებენ დაუშვათ ბურთებს გიგზავნის იქ კლუბებს გიგზავნის და ესეთ სახით ორ ფინანსური დახმარება იქ არანაირი პრაქტიკულად არანაირი არ არის მაგრამ ეხა დიდი ყურადღების ცენტრში ვართ უკვე ნახან 12 გუნდში გავედი მეტი ყურადღებას ვიმსახურებთ მე შემიძლია გითხრათ არა მარტო ევროპის ფედერაციები კი არა არ ვიცი მსოფლიოს ვისაც კი ვიცნობთ ვინც გვიცნობს და ყველა აბსოლუტურად ყველამ დარეკა და ყველამ მოგვილოცა ნამდვილად სენსაცია ეს არის სენსაცია არა მხოლოდ ასე ვთქვათ საქართველოსთვის ეს არის წარმოუდგენელი, აბსოლუტურად გასაოგნებელი მთელი სოფლიო. და ბოლო კითხვა მინდა დავსვა იმ თამაშთან დაკავშირებით, რომელსაც აქ ჩვენ გულები დაგვიხედ გამაყურებლებს. ორივეს აზრი მაინტერესებს, აი ბატონ იოვანისაც და ბატონ ვლადიმერ თქვენიც თურქეთთან თამაში. ეს იყო დრამატული ტრილერი, რომელიც დამთავრდა ჩვენთვის სასიკეთოდ. როგორ შეაფასებდით თქვენ მსვლელები აი ამ თამაშს? რა რამე რა დაგვაკლდა? ანუ კი არაფერი დაგვაკლდა, გავედით, მაგრამ ვიცით რომ თქვენც ძალიან ნერვიულობთ. ხო, რატო განერვიულეთ ესე? მოკლედ და ესე ფორმულირება. უბრალოდ შეაფასოთ თურქეთთან თამაში. ბატონ იოვანი, ფოს ვერი დრამატიკი და ფოს ვერი ნევროზი. What happened, you know? Why? It's happened, you know, let's say, you know, you must know one thing that this Turkish Federation is very strong. In this LEN and this FINA, this organization of Europe and World Water Polo,
This is very strong, you know, and they have experience more than us. And okay, we accept all these things. What is happening in Turkey, we accept. Mm-hmm. We know this. So I can say two periods we play fantastic, and after, you know, our players also, these strangers, they don't have like this experience to play these games like this important, yeah, because of also for them it will be first time that they're gonna play like players European Championship. So they play something important. I don't speak also about our Georgian guys. For them also very important, because we have one dream before we start this all qualifications to go to European Championship, and it was very difficult. How to say psychological to pass all this, because there we play against against referees, against delegate, against Turkish Federation, against all this provocation what we have during the game and after the game also. But we resist, and we take home this qualification for European Championship. Ну, შეიძლება ითქვას, ევროპის თურქეთის წყალბურთის ფედერაცია არის საკმაოდ გავლენიანი ევროპის ამ ლენი, ესე ქვია, ევროპის. ჩვენზე ბევრად მეტად. ჩვენზე ბევრად მეტად გავლენიანია. Ну, იქ ბიუროშიც, აღმოსკომში წავთ ხალხი და იქ ტექნიკურ კომიტეტში წავთ და საკმაოდ საჯები წავთ, თუ არ ვსტები 12 საჯები. ჩვენ ჯეჯოებს თუ სამ საჯიყოს. ხო, ну, გავლენა საკმაოდ დიდია ამ თურქეთის ფედერაციის, საერთაშორისო ფედერაციებზე. რა თქმა უნდა, ბიჭები ზღელავდნენ არა მარტო ქართველები, არამედ ეს უცხოელი ჩვენი ნატურალიზირებული მოთამაშეებიც, რადგან მათთვისაც იყო ძალზედ მნიშვნელოვანი მატჩი და მათ გულახდილათ, რომ გითხათ, აი ესეთი ევროპაზე გასასვლელი მატჩი მათ არასოდეს არ ნატამაშები. Ну, იქ დაძაბულობა საკმაოდ დიდია და იქ ხა მე შეიძლება ჩემგანაც დავამატო საკმაოდ ისეთ სერიოზული დაწოლა იყო არა მარტო მსაჯების მხრიდან, არამედ ორგანიზატორების მხრიდანაც. იქ პროვოკაციას ველოდით და ყველანაირად თილ მასაც ცდილობდნენ, რომ რაღაცა მოხდარიყო. განსაკუთრებით მატჩის შემდეგ გავედით იქ დავუშვათ. შემდეგ რა უნდა მოხდეს? მატჩის შემდეგ მე გეტყვით, რაც მოხდა ახლა მატჩის შემდეგ, ერთადერთი შანსი დავუშვათ ევროპაზე მატჩის შემდეგაც აგების შემთხვევაში, ერთადერთი შანსი ევროპაზე გასულსა ჰქონდათ იმ შემთხვევაში, თუ მიცემდნენ დისკვალიფიკაციას ჩვენ გუნდს, ხო? აქ მოვიდა თურქეთის მწვრთნელი, ხორვატი ყავცრელი მოვიდა ჩვენ გუნდთან და ჩვენ ერთ-ერთ ნატურალიზირებულ მონტენეგროელ ცეკულეს დაუწყო გინება, ნუ ისეთი უშუალო სიტყვებით მოიხსენიებდა, ნუ ხა მე ყოველშემთხვევაში გინება ნამდვილად. წვნელი, ნამდვილად ეთიენა, მე ნამდვილად მესმის სერბული, გინება ყოველშემთხვევაში. ხო და იქიდან მე მომიწია ამ წვნელის თურქეთის ნაკრების პირველი წვნელის ხელით გათრევა და სუ პროვოკატორი ვეძახი და გავათრია, დაცვას გავათრევინა, შეიძლება ესე. წვნელებაც ხელს ქონდა. ხო, ანუ ისე, ხო, ნუ არა მე იქ ყოველ შემთხვევაში მე ასაკიდან გამომდინარე არ შევიკავე თავი და ეს მოთამაშე შეიძლება ამოსულიყო და ხელი გაერტყა ელემენტარულად და მოგცემენ დისკვალიფიკაციას. ანუ ყველაფერზე წავიდა თურქეთიდან. აბსოლუტურად. ანუ ცოტა ისეთი არასასიამოვნო მაგის მოსმენა და რომ მოხდა ეს ყველაფერი და ბატონო ვერ აი ესე ახლოს ევროპის ჩემპიონატთან რა საუბარი ქონდათ გუნდთან, ბიჭებთან, როგორც იონ ვაბძანა არც ჩვენს ლეგიონერებს ჰქონდათ ესეთი თამაშების გამოცდილება და თქვენი განწყობა აი როგორი იყო და ნუ აი ეს ემოციები თუ შეგიძლიათ რომ ორი სიტყვით აგვიწეროთ თამაშის დამთავრების შემდეგ. ესე იგი ალბათ თქვენ გაინტერესებთ უფრო რამ გამოიწვია ეს ბოლოს ესეთი დაძაბული სიტუაციის შექმნა. ხო, ნუ ეგ ახლა მოკლედ ვიტყვი რომ ჩვენ დავალება მივეცეთ ბიჭებს თქვენ თამაშა მოგებაზე და არა დავუშვათ ბურთების ხვაობაზე, ყურადღების აქცენტის გაკეთებაზე. ვითამაშეთ ესე იგი თავიდან პირველი და მეორე პერიოდი ვითამაშეთ სუსტად ისე როგორც გვინდოდა. თამაშიც ისე წარიმართა, ბურთი ბურთში იყო. მესამე პერიოდის ბოლო ორი წუთი იყო დარჩენილი და ფაქტიურად ფრე იყო რა. აი შემდეგ დაწინაურდნენ ერთი ბურთით და 30 წამი იყო დარჩენილი მესამე პერიოდის ბოლო 30 წამი, როდესაც ჩვენ მქონდა ბურთი. ერთი ბურთი იყო წინ. აი ეს ბურთი რომ გაგვეჩერებინა ბოლომდე, 30 წამის ფლობის უხლება ხო გვაქვს? არავითარი დაძაბულობა ბოლოში აღარ იქნებოდა. აქ შეცდომა დაუშვით ჩვენ თვითონ, ჩვენმა გუნდმა დაუშვა შეცდომა, იმიტომ რომ იჩქარა დარტყმა და წამზომზე მჯდომი მსაჯები იყო თურქები, რომლებმაც ეს დარჩენილი 13 წამი გახადა 30 წამი. ეს გაუჩერეს. თურქები რატო იყვნენ ეგერ თავში? და მის ეს საშუალება რომ ორ ბურთამდე გაეზარდათ ანგარიში. ორი ბურთის სხვაობა უკვე მეოთხე პერიოდში უკვე შანსს აძლევდა, რაღაც შანსი გამოუჩნდათ მაგათ და წავიდნენ ყველაფერზე მოკლედ. ის საჯები იმის მაგერად რომ გამოესწორებინათ, ვერ გამოასწორა ეხ ვერავინ ვერ შეძლო მათი გამოსწორება. აგერ ჩვენ გადაღებული გვაქვს ეს სიუჟეტი. ბოლო 7 წამია დარჩენილი თო 9 წამი და იმათ მოედანზეა ბურთი და იმათ მოედნიდან ჩვენ მოედანზე მოტანას ერთი მინიმუმ 6-7 წამი ჭირდება. და დგას ეს დროა და არის ესე გაყინული. არ მიდის.
და ბოლოს აი ბოლოს იმით დაიძაბა ხოლმე დამთავრდა თავისუფლად მოვიგებთ მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი შეთანხმებით იყო იქ აი დისციპლინას რო ვიძახი სათამაშო დისციპლინა მოიკოჭლა რაც თავარია ყველაფერი დამთავრდა ისე როგორც გვინდოდა ჩვენ და ჩვენ მართლაც ისტორიული ნაბიჯი გადავდგით ასე თქვა და ვართ წყალბურთის ელიტაში რასაც გიოცავთ კიდევ ერთხელ ცოტა მოგვენებით მაგრამ ეს არასოდეს მომბეზდება მართალი ლოგიკით წარმოტებებს გისურვებთ ჩვენი საერთოდ რომ ამით იწურება და რა ვიცი წარმოტებებს გისურვებთ პირველში მოსამზადებელ პერიოდში იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ღირსეულ თამაშს უკვე ევროპის ჩემპიონატზე მსოფლიოს პირდაპირ შეიძლება ითქვას მსოფლიოს საუკეთესო გუნდებთან და ეს არის მსოფლიოს საუკეთესო გუნდები ესე როგორც ა ჯგუფში ესევე ბ ჯგუფში ვინც ემატება ხოლმე ოლიმპიადებზე მსოფლიო ჩემპიონატებზე ესეც სანდრო თავიდან თქვა დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. მადლობა. ამი დასრულებულა. შემდეგ ორ შაბათს შეხვდებით ერთმანეთს ახორდის.